დაროს თამაშობს განათლება ფეხბურთში. რაცა უნდა წარმატებული სპორტსმენი იყოს, ის ვერაზოს ვერ იქნება ინდონეზიაში წარმატებული, თუმცა სათანადო განათლება არ აქვს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვებმა პატარა ასაკიდან მიიღონ განათლება. მშობლებმა დაუჭირო მხარი, გვერდში დაუდგნენ, ვინაიდან მესიჯი, რომ ფეხბურთელი უნდა გავხდე და განათლება და სკოლა ჩემთვის მნიშვნელოვანი არ არის, ეს არის დამღუპველი და არასწორი. გასაკვირთ იმ ბავშვებს, იმ მოსწავლეებს, რომელთაც ძალიან უყვართ ფეხბურთი. უსურვებ წარმატებას და ასევე თვითონ მათგანს მოუწოდებ და ვთხოვ, რომ მიაქციონ ყურადღება განათლებას. ეს მნიშვნელოვანია როგორც მოედანზე, ასევე მოედნის გარეთ. ძალიან დიდი მადლობა ლევან კობიაშვილის, საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის თავმჯდომარე. მადლობა. Lewan, Kobe, Yash, Vili!